გამარჯობა, ეს გადაცემა მსოფლიო კინოპრემიერები კაცსმიღმა მე რუსუდან გიორგაძევა. მასშტაბური ბატალური სცენებისა და ვარსკვლავური კინოდუეტის შექმნის იდეა იაპონელ კინორეჟისორს კაზიაკი კირიას ეკუთვნის. Lionsgate-ის უახლესი ნამუშევარი უკანასკნელი რაინდები მთელ მსოფლიოში 3 აპრილს დგება. საპრემიერო თარიღს საქართველოც უერთდება და მას ერთი დღით ასრებს კიდეც. During the Great Wars, the soldier rose from battle. The code was simple. Possess an absolute devotion to one's master. Anyone who wishes to speak with my master must first speak with me. What is your name? I'm Commander Raiden of the 7th rank. ფილმის დაწყებიდან 20 წუთის განმავლობაში Morgan Freeman-ი წარმოთქვამს სიტყვას: მედიდურად, მხურვალედ, მკაფიოდ და დიდაქტიკურად, მოკლედ, მხოლოდ ისე, როგორც ეს ოსკაროსან Morgan Freeman შეუძლია. The very chains that bind us. უკანასკნელი რაინდებიც სწორედ ამ სიტყვების შემდეგ ღრმად გითხრებთ და გაინტერესებთ, როგორ განვითარდება მოვლენები შუა საუკუნეების უსახელო იმპერიაში, რომელიც შეიძლება აზიაშიც იყოს და ევროპაშიც. სიუჟეტი საინტერესოა. ჰოლივუდისთვის ახალბედა რეჟისორი კაზიაკი კირიაკი დაძაბულ ექშენით დატვირთულ სურათს ქმნის, რაც საერთო ჯამში ფილმს უკანასკნელ რაინდებს საინტერესო სანახაობად აქცევს. წერს კინოჟურნალ Variety-ის კრიტიკოსი ფილმის დახურული ჩვენების შემდეგ. Stand at the door of our final great act. კლაივ ოუენი მეომარია, რომელიც მისი აღმზრდელი და აზნაური ბარტოკის სიკვდილისთვის შურის საძიებლად ემზადება. ბარტოკს ფილმში Morgan Freeman-ი ასახიერებს და კრიტიკოსებიც მიიჩნევენ, რომ ოუენისა და ფრიმენის ეკრანული დუეტი ერთ-ერთი საუკეთესოა. უკანასკნელი რაინდები ერთდროულად მისტიკური და ძალიან დაძაბული ნამუშევარია. რეჟისორის ჩანაფიქრს შეექმნა გარემო, რომელიც ფილმის შინაარს უპასუხებდა, იდეალურად შეერწყა ჩეხეთის თოვლიანი ადგილები და ოპერატორ ანტონიო რიესტრას გადაღების მანერა. კრიტიკოსები თვლიან, რომ მასშტაბურმა ბატალურმა სცენებმა და ინტერნაციონალურმა სამსახიობო ანსამბლმა უკანასკნელ რაინდებს მეტი ეკლექტიკა შესძინა. კლაივ ოუენსა და Morgan Freeman-ს პარტნიორობას ირანელი და სამხრეთ კორეელი მსახიობები უწევენ. ფილმი საქართველოს კინოეკრანებზე ამ It cannot be taken from you.